ეს იურიდიულად მოიპოვებს, ამასაც ავხსნი, მოიპოვებს ოქროს უკვე უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში გაშმაგებით. წაიღებდა 16 ჰექტარ ტყეს, რომელიც მას სასიცოცხლოდ, როგორც ჩანს, სჭირდება იმისათვის, რომ მისი საქმიანობა განავრცოს დანარჩენ აუთვისებოდ ჯერ კიდევ ტერიტორიაზე თითქოს, არადა რეალურად კი უკვე მიმდინარეობს სამუშაოები. 15,000 ლარი დაადეს 16 ჰექტარ ტყეს ქუმსიშვილმა, ეკონომიკის მინისტრმა და დიახაც წაიღებდა სახლში ბატონი ივანიშვილი, ისევ როგორც ერთ ლარად წაიღო პუშკინის სკვერი, ისევ როგორც წაიღო 28 ჰექტარი ბოტანიკური ბაღი, მწვანე კონცხი, იქ ხო არავის არ შეუშლია, პაიქრობა ხო არავის არ გაუმართავს და თავისუფლად მოკიდა და წაიღო. გუშინდელმა დღემ ნათლად დაადასტურა, რომ რამდენი ასობით მილიონი არის დაკარგული. ხალხის ფული რამდენია წაღებული, წარმოიდგინეთ. და მისხალ-მისხალ, სანამ დავუბრუნდები თემას, ყველაფრის უკან დაბრუნება მოუწევს ხალხო, წარმოუდგენელია. მოდით ის რაც გუშინ მოხდა. 4 მილიონ ლარამდე რო ავიდა უკვე. დიახაც იქ მიმდინარეობდა მსჯელობა, ჩვენ ეხლა რა ვქნათ? შევატოვოთ, გავაგრძელოთ ვაჭრობა, 15,000-დან რო ადის 4 მილიონამდე. მაინც რო გევაჭრება RMG კომპანია, ხო? ესე რამდენად უღირს წარმოიდგინეთ ის 16 ჰექტარი. ციფრებზე ახვედით. და მოხდა ის რაც მოხდა, ბოლოს მიიღეს გადაწყვეტილება და 5 მილიონ ლარზე მიატოვეს პაექრობა ელექტრონულ აუქციონში და 5 წუთში გაავრცელეს განცხადება. და პოლიტიკური ოპოზიციური პარტიები დასდეს, ასე ვთქვათ, მათ დასდეს ბრალი და თქვეს, რომ თითქოს ისინი არიან ხელმოცარულნი. წარმოიდგინეთ ეხლა ადამიანები, რომლებიც აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ და ეს ხლა ვთქვათ ის საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. 2013 წელს ახალი მოსული იყო ივანიშვილი ხელისუფლებაში, გაშმაგებით დაიწყო მოძრაობა და მცდელობა საყდრისის აფეთქებისას. 2013 წელს კულტურის მინისტრი გახდა, გახსოვთ ალბათ, ბატონი ოდიშარია. ბატონმა ოდიშარიამ წესიერი კაცი იყო. დიახ, ბატონმა ოდიშარიამ შექმნა კომისია, რომელიც დააკომპლექტა 11 მეცნიერით და როგორც ბოლოში აღმოჩნდა და თავად აღიარა, სამწუხაროდ რამდენიმე მათგანი ყოფილა RMG-ს ქვეკონტრაქტორი. და ეს მან არ იცოდა. დიახ, მას ჰქონდა მცდელობა, რომ ისინი ყოფილიყვნენ პატიოსანი ექსპერტები და აღმოჩნდნენ ნეიტრალურად განწყობილები და ობიექტურები, აღმოჩნდნენ დიახაც მხარეები, ქვეკონტრაქტორ პრაქტიკულად ვთქვათ, იყიდა RMG-მ, მოაწერა 11 კაციანმა კომისიამ ხელი დასკვნა, სადაც თქვეს, რომ უნდა აფეთქდეს. ეს ამის შემდეგ გასაჩივდა სასამართლოში. მიუხედავად იმისა, რომ კომისიამ მიიღო ეს გადაწყვეტილება, ბატონმა ოდიშარიამ, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მაგრამ რეტროსპექტივაში ეს არის ფაქტი, შერჩა ამ ადამიანს ღირსება და რაღაცნაირად გაუძლო ბიძინა ივანიშვილს რეხს, არ მოაწერა ხელი და ორი თვით იძულებული გახდა წასულიყო შებულებაში, თუ გახსოვთ, ბატონი ოდიშარია. კი, მახსოვს. ორი თვის შემდეგ დაბრუნდა და მეორე დღეს გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან. ამის შემდეგ ორი თვე 2014-ში ვართ უკვე, 2014 წელს ორი თვის განმავლობაში მინისტრი ვერ დანიშნეს კულტურის. ბოლოს როგორც ჩანს იპოვეს ადამიანი, შეარჩიეს, ვინც ამ ყველაფერს ხელს მოაწერდა. ეს ადამიანი აღმოჩნდა დღევანდელი ამჟამინდელი კულტურის მინისტრი ბატონი გიორგაძე, რომელმაც იქით გაასაჩივრა და საყდრისის კომიტეტის დაცვის წევრებს პაიქრობა სასამართლოში იქით გაუმართა, სასამართლომ მოაგებია და ამის შემდეგ წარმოიდგინეთ 12 დეკემბერს, მას შემდეგ რაც ეს ვითომ იურიდიული პროცედურები ამოიწერა, 12 დეკემბერს საღამოს 10 საათზე ხელი მოეწერა გიორგაძეს მიერ დოკუმენტს ხელი, სადაც უფლება მიეცა RMG-ს აეფეთქებინა საყდრისი და როდის ააფეთქეს? დილის 9 საათზე. უკვე დანაღმულიც იყო, წარმოიდგინეთ ის, დანაღმული იყო. ააფეთქეს ორი აფეთქებით, ამის შემდეგ საყდრისის დაცვის კომიტეტის წევრები ყელგამოღადვით იხვეწებოდნენ, პარლამენტში დადიოდნენ საგამოძიებო კომისიის შექმნა მოითხოვეს ორჯერ, რა თქმა უნდა, უმრავლესობამ ამაზე უარი უთხრა. ამის შემდეგ ითხოვდნენ, რომ მოდით არქეოლოგები დავუშვით ამ ტერიტორიაზე, ვინაიდან ააფეთქეს 2014 წლის დეკემბერში ძეგლი, მაგრამ მაისის თვემდე 2015 წლის იყო გადარჩენის შანსი, იმიტომ რომ 30 მეტრამდე ჩავიდოდნენ სიღრმეში. რა თქმა უნდა, ამაზე თქვეს უარი. ამის შემდეგ უკვე ბოლოს გახსოვთ ცნობილი კადრები, როდესაც მოსამართლე ადგილზე გამოცხადდა და არქეოლოგებიც დაისწრო და იქ უკვე ნუ არქეოლოგებმა თქვეს, რომ ეს ძეგლი არის განადგურებული. აი ამ სამი წლის განმავლობაში ივანიშვილის RMG კომპანიამ მილიარდ, რაც აჩვენეს, 1,300 მილიონი. გამოიმუშავა და გაიტანა ექსპორტზე. წარმოიდგინეთ. და დღეს აქვს, გუშინ ქონდა მცდელობა 17-16 ჰექტარი მიეთვისებია და რამდენიმე დღეში უახლოეს პერიოდში დამატებით უნდათ 17 ჰექტარი ტერიტორიის შესყიდვა. და კი არ ყიდულობენ აი ამ მაყურებლებს უნდა იჯარით. იჯარით უნდოდა გუშინ აიღო 15,000 ლარად ბიძინა ივანიშვილს, რომ იმიტომ რომ ამ ტერიტორიას დაამუშავებდა, გამოიყენებდა საკუთარი ინტერესებისამებრ და მერე მიაგდებდა ეხა რატო გადაიხადა თუნდაც მეტი, ხო? ესე ვთვლი. ჩვენ ამის საშუალება ბატონო დავით არ მივეცით და მე მგონია საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა უკვე ძალიან ნათლად დაინახა, რომ ბატონ ივანიშვილს აი ნიღაბი მართლა ჩამოეხსნა გუშინ. აი ესეთი აი ეს გამწარებული ვაჭრობდე 5 საათის განმავლობაში, როდესაც მთელი ქვეყანა გიყურებს და საწყისი ფასი არის 15,000 ლარი და მზად იყავი რომ 4 მილიონიც გადაგიხადა, 4 მილიონი ნახევარი გადაგიხადა და მერე უბრალოდ რომ იმდენად არარეალურ თანხამდე ავიდა, შეატოვეს და გამოაწყვეს განცხადება და თითქოს ისიც რა, აი ჩვენ რაღაცა იქ შევამზადეთ. აწით ფასი მოემატება. ეხლა რა ხდება? ჩვენ დღეს შევიტანეთ განცხადება, სადაც უკვე რა თქმა უნდა სხვა სტატუსი გვაქვს. დღეს ჩვენ ამიერიდან გვაქვს არათუ უფლება, არამედ ვალდებულებები ვართ, მთელი რიგი დოკუმენტები მოვთხოვოთ, სად გადის წითელი ხაზი, სად ვრცელდება მათი სალიცენზიო საქმიანობა, რომელ არეალს ფარავს, რა არის ჩვენ იმ 16 ჰექტარის მომიჯნავე ტერიტორია, ვისი, ასე შემდეგ, მთელი რიგი, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი არის. ეკონომიკის სამინისტროში მივიტანეთ, წარმოიდგინეთ, განცხადებასაც კი არ იტოვებდნენ. ჩვენ დმანისის გადარჩენის ფონდი რო დავაფუძნეთ, გვეგონა დავაფუძნეთ, მაგრამ ღამით, უფრო სწორედ საღამოს 8 საათზე დაგვირეკეს და გვითხრეს, რომ თითქოს ხარვეზი დადგინდა და არ დაგვარეგისტრირებიეს და ამის შემდეგ გიორგი ვაშაძე როგორც ფიზიკური პირი დარეგისტრირდა აუქციონში, თუ წინანდელ შემთხვევაში ვერც მივიღებდით მონაწილეობას, დიახაც. ამ ყველაფერს რატომ და ვინ აკეთებს? აი მითხარით, ვერც ერთმა ხელისუფლებამ როდესაც ვერ გაბედა ვერასოდეს. შეიძლება აზრად ვინმე გაივლო თავში, მაგრამ ვერ გაბედა აეფეთქებია ის, რაც ააფეთქეს. აი აქ კითხვები ჩნდება, ვისი ინტერესი შეიძლება იყოს? რა თქმა უნდა, ბატონი ტროიცკი ვიღაცა ვინც არის ეხა იქ რუსეთის მოქალაქე, ეხა ის არის ძალიან ახლო ურთიერთობაში ბატონი ივანიშვილის, მაგრამ ესეც ეს არის ზესუმზირე საკითხი. პირდაპირ ქვეყანაში მილიარდ ბრუნვიანი კომპანია, რომელიც აი ესე გზადაგზა ყრის ყველა ნორმატიულ, ასე ვთქვათ, ნორმატიულ დებულებებს, კანონებს, არაფრად არ მიაჩნია ცაქუდად, არაფერი არ აინტერესებს და თხრის, ბუგავს, გაანადგურა ბოლნისის რაიონი და 20 ჯერ და 30 ჯერ არის მავნე ნივთიერებები გადაჭაბებული დასაშვებ ნორმას, ხალხო, ვინც ბოლნისში უკანასკნელი წლების განმავლობაში არ ხართ ჩასული, იქ ნანახი მართლა ყველა მოლოდინს გადააჭარბებს. ყოველ მეათე ოჯახში არის სიმსივნით დაავადებული პრაქტიკულად. ოჯახში აღმოჩნდი ჯინჭარაძეები, სადაც ორი ადამიანია სიმსივნით დაავადებული. მთელი ჟურნალისტთა კორპუსი, რომელიც 6 საათის განმავლობაში იყო ადგილზე ბოლნისში, ყველას მეორე დღეს, იმიტომ შევხვდით ჩვენ გუშინ ეკონომიკის სამინისტროში, ჰქონდათ თავის ტკივილი და სასუნთქი გზების პრობლემები. წარმოიდგინეთ, იქ ცხოვრება უკვე შეუძლებელია. შოლავი გაზი ეს ციანიდი ორთქლდება და ტოქსიკური არის, გეთანხმებით, საფრთხეები მოჭარბებულია, მომატებულია. გამაგებინეთ ამ საქმეში საერთოდ რატო შეხვედით? რატო შევედით? მართლა პირდაპირ გეუბნებით, შევედით, იმიტომ რომ ეს როდესაც ეს თავგასულობა არ უნდა დამთავრდეს. აი მეც მომხრე არ უნდა, ანუ უნდა გაგრძელდეს აი ეს გადაგლეჯვა გურიის რეგიონის, აჭარის რეგიონის, ბოლნისის განადგურება, ბოლნისში გადასარჩენი აღარაფერი აღარ არის. ბოლნისში უბრალოდ აღარ უნდა გამწვავდეს. ეკოლოგიური კატასტროფა არის, არათუ წინაშე დგანან. დმანისის გადაჩენა ჯერ კიდევ შესაძლებელია და წარმოიდგინეთ ეხლა იმდენად მონწამლული არის ნიადაგი, ჰაერი, მდინარე, მაშავერა არის მდინარე, რომელიც ნუ ქაფი მიდის, პრაქტიკულად ქაფი, პრაქტიკულად ქაფიანი მდინარეა. მერე ეს ჩაედინება სამელიორაციო სისტემაში ხდება, ანუ სამელიორაციო სისტემით ირწყვება სავარგულები, ბოსტნეულობაა თქვენ იცით იქ განვითარებული მევენახეობა, ყველაფერი და აი ეს ყველაფერი ჩამოდის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქალაქებში. ეკო კატასტროფა არის, ეკოლოგიური კატასტროფაა და აი ამ ყველაფერს თვალყურს ადევნებს 19 გარემოსდაცვითი ორგანიზაცია დარეგისტრირებული საქართველოში. კატაკუნტად ხმის ამოღებას ბედავენ ბატონო დავით. ყველა ნაყიდი ყავს ამ ადამიანს. ყველა ნაყიდი და მე გაგახსენებთ ეხლა პირველად, აი ძალიან საინტერესო დეტალია, როდესაც სანამ ხელს მოაწერდა ბატონი გიორგაძე ამ დანაშაულებრივ, ასე ვთქვათ, ბრძანებას, რაზეც აუცილებლად პასუხს აგებს. ნუ სად უნდა გაიქცეს? სად უნდა სად მოგებას ბედავენ ბატონო და ადრე თუ კი ხო აუცილებლად აგებს პასუხს და გამოაჭენა სამი ექსპერტი 20-30-ის, ბატონი კალანდაძე, ბატონი ლექვინაძე და ვინმე ბატონი ჯინჭარაძე. და მათ ივანიშვილმა დაადებია ეკონომიკური კვლევა და კვლევაში ასაბუთებდნენ აუცილებლობას საწრისის ყაჩაღიანი საბადოს აფეთქებისა. და ეს იყო დასაწყისი. ეხლა ეს სამი ადამიანი, ეს ექსპერტი სად არის? ხომ ვერ გამახსენებ. ერთი არის ომბუდსმენი ბიზნეს, მეორე მოადგილე, მესამე ეს ბატონი ნოდარი, აგერ ბატონმა მაღლაფერიძემ წაიყვანა საკუთარი ფინანსური დირექტორის თანამდებობაზე. ყველა პრაქტიკულად ყავს ნაყიდი. როგორ შეიძლება ხალხო, მე გაგახსენებთ წინა წლებში, პირველი პროტესტი, როდესაც გამოთქვა ჯგუფმა ვიწრო პროფილის და არასამთავრობო ორგანიზაცია, არ მინდა დავასახელო, წლების წინ, რომელიმე პოლიტიკური საკითხი კი არ იყო, რის გარშემოც პატარა მინი აქცია მოაწყვეს. გამოვიდნენ ძველ თბილისში და პროტესტი გამოთქვეს, რომ ეს არის მავნებელი მთავრობა, რომელიც ღებავს სხვადასხვა ფერში შენობებსო. მახსოვს და ეხლა ნუ თუ მეგობრებო, ხალხო, ანუ პროფესიულ ღირსებაზე თავიდან ბოლომდე ხელი როგორ აგაღებიათ. და მე მიხარია, რომ აღმოჩნდნენ ადამიანები და არიან საღტრისის კომიტეტში, რომლებიც აი მუხ-ჩაუხრელად მთელი ამ წლების განმავლობაში, ეხლა უკანასკნელ დღეებში კიდევ დარწმუნდი რამხელა ჯაფა და რამხელა შრომა აქვთ გაწეული ხალხო. ესე იგი, ამხელა ფინანსურ ორგანიზაციულ რესურსს უპირისპირდებიან. ეს არ ემჯი, ქვემო ქართლში არის რეალურად ხელისუფლება. ფულიც აქვს და რეალური ხელისუფლებაც არის. ყველა მაღალჩინოსანი ყოფილი გარემოს დაცვის სამინისტროში, ყველა პასუხისმგებელი პირი, ვინც იყო ვალდებული, კონტროლი გაეწია, მონიტორინგი გაეხორციელებია, ინსპექტირება მოეხდინა RMG-ს კომპანიის საქმიანობაზე, ყველა ეს ადამიანი ძირითადად 10-დან 8 დღეს გუშინ რო იყვნენ მინისტრის მოადგილეები და დეპარტამენტის უფროსები გარემოს დაცვის სამინისტროში, დღეს მუშაობენ იმაში რა RMG-ს კომპანიაში. ზოგი არის კორპორატიულ, აი ეს ადამიანი რო გამოდის ეხლა აი ამ ბატონი თქვენ რო ახსენეთ ვინმე ამერა ქართველიშვილი, რომელიც გამოვიდა გუშინ წინ და იცით რა საუბარი დაიწყო აი ეს რაღაცა ცხალწელი ასე და მე მოვიკითხე ვინ არის ეს ადამიანი და აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობის წინა წლებში თურმე 2000 არ ვიცი 10 ახალგაზრდული ორგანიზაციის აქტიური წევრი, სამინისტროს ახალგაზრდული სამინისტროს რაღაცა სამსახურის ხელმძღვანელი და ყოფილა ანაკლიაში პატრიოტთა ბანაკის ერთ-ერთი ხელმძღვანელი თუ კოორდინატორი თუ რაღაცა და მისი მამა ეხლა არ მინდა ოჯახის შეღება, როდესაც საერთო ეროვნულ ინტერესს ეხება, დიახაც სულ ათქმელი უნდა ითქვას. წინა შემთხვევაში არა აქვს აზრი ყოფნას არც თქვენთან და არც ოპოზიციაში და მაშინ უნდა ვიყო, არ ვიცი ეხლა არ ვიცი ქართული ოცნების დეპუტატები და შავზე ვთქვა თეთრი. მისი მამა იყო ოდეელი, შარშან დეკემბრის თვემდე გარემოს დაცვის სამინისტროში, სანამ გაიყოფოდა სამინისტრო და ეს ადამიანი მოავლინეს სპიკერად. და წარმოიდგინეთ, ეხლა აი ესეთი ადამიანები, ვისაც თვეში 40 50000 30000 ლარი აქვს ხელფასი. ბატონ კობა მენაბდიშვილს. არის ასეთი ადამიანი, კობა მენაბდიშვილი, ვინც იყო დიახაც დანამდვილებით ვიცი, დოკუმენტალურად გვაქვს ეს ინფორმაცია, 25000 ლარი აქვს ხელფასი ადამიანს და ბონუსი და პრემიების სახით იღებს 40000 ლარი აქვს ყოველთვიურად, 40 42 53000 და ეს ადამიანი იყო ამფეთქებელი RMG-ს კომპანიაში. მერე, რა თქმა უნდა, უშუალოდ ააფეთქა მან საღტრისი, აი ეს როდესაც ბუთქეს დილით ადრე. აი ამის შემდეგ ეს ადამიანი დააწინაურეს. და ეს ადამიანი არის არა მარტო დაკავებული შიგნით RMG-ს კომპანიის ფარგლებში შავი სამუშაოებით, არამედ ზოგადად ბოლნისსა და დმანისში არის დაკავებული პარტიული საქმიანობით და რეალურად არის მოზონდერო ელემენტების, ასე ვთქვათ, ორგანიზატორი. მომგროვებელი. ეს ადამიანი ყველაფერს გავდა და ყველას გავდა გარდა რომელიღაცა კერძო კომპანიის წარმომადგენელს, რომელსაც ინტერესი უნდა ეცვა. პოლიტიკური განცხადებებით საუბრობენ. ნიკა უსმენდი, მე მადლობა მინდა გითხრა, რომ ესეთი ინფორმაციული ის გაგვიკეთე, მაგრამ რეკლამის შემდგომ დაბიჯითებით მოგთხოვ გამარკვიო, ვინ არის ეს ტროიცკი? მე როგორც ვიცი, ეს რუსების არის. შენც ოთხჯერ ახსენე ივანიშვილი. აბა ვინ არის? არა, დოკუმენტალურად. ეხლა დოკუმენტ ბატონი ივანიშვილი, წარმოიდგინეთ, ბატონი ივანიშვილი საკუთარ სახლშიც რო ცხოვრობს, საკუთარ სახლში სადაც ცხოვრობს, ისიც არ არის მის სახელზე დარეგისტრირებული. ნუ მაშინ როგორ ისეც არ არის, როგორ ბატონო ჩემო, ეს იგივეა ეხლა იმ კამათს და იმ დისკუსიაში ხო არ უნდა შევყვეთ ერთმანეთს, როდესაც ადამიანები ბატონი ივანიშვილი არ მართავს ხელისუფლებას, იგი უფრო უბრალოდ გავლენით სარგებლობს. რა თქმა უნდა, ხალხო. ნიკა, აღარ მობასდინო, რეკლამაზე გამიშვ. და სანამ რეკლამაზე გავალთ, უბრალოდ საკვები მიცეთ, ფიქრით, წამოიდგინეთ, ეხლა აი ააფეთქეს ძეგლი, თქვენს ეს ძეგლი არ არის და ეხლა კულტურ 2014 წელს და ეხლა კულტურის სამინისტრო მიემგზავრება ფრანკფურტში ეხლა და. უნდა გამოფინონ. ვიცი ხო ექსპონატები, კი, ეგ ისტორია და მუზეუმიც ააშენეს. აი ძეგლს თავი დავანებოთ. ძეგლზე საუბარი არის ცინიზმი ხალხო, უკვე რაც იქ ხდება იმ ყველაფრის ფონზე. ნიკა, რეკლამაზე გამიშვი და დეტალურად ვისაუბროთ. მე პირადად არ ვიცი ახლა შეიძლება რეზიუმეს ტყუილად ვამბობ ახლა, მაგრამ დამერწმუნეთ, პირველად როგორც კი ის ამუშავდა, იქ გახდით, მე ნუ მძღოლად ვიყავი მაშინ და დეტალურად შევისწავლე. ყველაზე ბნელით მოცული ბინძური საქმე არის ოქროს მოპოვება საქართველოში. ასევე ბინძური საქმე არის ჭიათურის მანგანუმი, ასევე არის ტყიბულის და სადაც კი სამრეწველო დანიშნულებით წიაღისეულს იპარავენ ხალხო, აი რა ბიუჯეტში კაპიკები შედის. დეტალურად ვისაუბრებ, თუ გნებავთ ცოდვა ეს ქვეყანა გვაქვს ჩვენ 20 ტონა, ძალიან დიდი ციფრია ხალხო, 20 ტონა ოქრო პოტენციური, აი ამ 20 წლის მანძილზე 20-ზე მეტია, ნუ რეალურად 27 წელია მოიპოვებენ. 200 ტონა, ის 400 ტონა ის უნდა გვქონოდა ოქრო ჩვენ. ჩვენ შეგვეძლო რეზერვი გვქონოდა მეშვიდედან მეათე ადგილამდე ვიქნებოდით ოქროს მარაგშემცველ ქვეყნების რიგში და ცოტა, იცით, აი ჯართად მე გააქვთ აქედან ლონდონის ბირჟაზე ყიდიან ფულები გადის საქართველოდან. შენ მილიარდები ვიტყვი, 2-3 მილიარდი მე მგონი. რასაც აჩვენებენ უკანასკნელი სამი წლის განმავლობაში ამ არინჯ კომპანიამ აჩვენა რომ 1,300,000,000 და ბიუჯეტს არაფერი არ სპილენძი გაიტანა და დამატებითი ღირებულების გადასაღადს ესენი არ იხდიან ვინაიდან ექსპორტზე თან უცხო ფირმები არიან. კაპიტან რა განადგურებულია ქვემო ქართლი. მესმის რა ხა ისეთ რა კიდე ვიღაცა რაღაცას გაიკეთე აბსოლუტურად განადგურებულია. ამაზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდგომ. ჩემი პირადი აზრი არის ხალხო. და ამაში უშლით ნიკა, რეკლამაზე გამიშვი. ამაში უშლით ხელს. აი ძალიან კარგი გააკეთეთ ჩავყავით ხელი იქ. კი ბატონო. სადაც აქამდე არასოდეს ესე რომ ხელი არასოდეს არ ჩაუყავთ. კი ბატონო. ნიკა მელია მე ახლოს გავიცანი ძებაზე რა ქვია ძალიან ისეთი ყინვიანი და ცივი ზამთარი იყო. 2008 წლის აღარ მახსოვს იანვრის პირველი რიცხვები იყო, მამამისმა გამაცნო. აი მაშინ იქ ახალი ჩამოსული იყო საქართველოში და ე ბინძურ საქმეებში ნამდვილად არ იყო გარეული და როდესაც ეს პარტია ფაქტიურად დაიფშვრა და დაიშალა, მაშინ გადავიდა. არა აქვს ჩემს ამას არსებითი მნიშვნელობა, მე ერთი ვიცი რომ გასვლილი არა ხარ იმ სიბინძურეებში, რაც აი ცუდი იყო, მე პატიოსნად გეუბნები ნიკა, ძალიან ცუდი რამ მოხდა, რომ ეს თბილწყალ კანალი, ესე იგი მაშინ ფრანგებს უნდოდათ, იცი, ამ წყლის მართვას თბილისში. და 3 თუ 4 მილიარდი ჩადება საბი. მისცეს, ვიშას დროს მისცეს რუსებს. ძალიან ბევრი რაღაცა ცუდა და სულ რუსებზე იყიდებოდა. გესები 80% რუსების არის. ეს ისა, რა ქვია, ვენახები რაც არის კახეთში, ღვინის ქარხნები სულ რუსებისაა და ეს აი ეს რუსების არის. ნუ ყოველ შემთხვევაში მაშინ რუსების იყო, მე ძალიან კარგად მახსოვს ლევან მამალაძეს ვესაუბრე, 95 წელი იყო პირველი მის სლიტკები რა, რას ეძახიან ქართულად ამავეს და ეს ნადნობი ხო, ნადნობი რომ გამოადნეს, იქ ვიყავით, მე ვიღებდი და დეტალურად ვკითხე მაშინ, აქ ხო ისეთი ინტერესებიაო, ნეტავი ვინმემ იყიდოსო, დაჭამენ აქ დახვრიტავენ ერთმანეთსაო, შენ გეხსოვება, თუმცა შენ არ გეხსოვება, ვინც კი აი ესე ვთქვათ, ჩემი ასაკის ხალხია, იმათ ეხსოვება აზოტის ქარხანაში პლატინის ისენი იყო ფირფიტები ფილტრებში. ის მოიპარეს ერთ ღამეს. ეს ახალი ამბავი იყო, ზვიადი ახალი ის იყო, ესე ვთქვათ, წასული, რომ აი ბანდიტიზმის ქვეყანა გახდა უცბად 92 წლიდან და აი მაშინ შეესივნენ აი ამ საბადოს, რასაც ეხლა ნიკა იცავს აგერ თავის მეგობრებთან ერთად. იგივე ამბავია ხალხო, გულწრფელად გეუბნებით, ტყიბულში. იგივე ამბავი არის ჭიათურაშიც, ყველგან კი სადაც კი წიაღისეული გამოდის, თითქმის არაფერი არ შედის ბიუჯეტში. ძალიან ცუდი და საშინელი ისენია ფაქტები და ეხლა შენ რაც მოყევი ნიკა, რომ გაფორმებულიც არ ქონდა და უკვე ამუშავებდნენ. ტყიბულში იცი რომ ეს ნორმა არის. აი ტყიბულში მოსახლეობა ცხოვრობს სახლები აქვს და გვერდიდან უთხრიან მიწას რომ ჩამოიქცეს და დაზიანდაო, ჩვენ არ დაგვიზიანებია. იგივე მოხდა აქ, აი მას მერაბის ყავდა ერთი ინჟინერი არის. იმის გვირაბი რო გაყავთ ეხლა რიკოთის უღელტეხილზე, რკინიგზის მასობრივი დარღვევები არის უსაფრთხოების ნორმების, მასობრივად, ესე იგი მდინარეში უშვებენ შხამქიმიკატებს და რაღაც საშინელებებს, ყველგან იგივე ამბავია და მე ახლა აი მართლა გამიკვირდა რომ აი ესეთი ის ჯერს კი ნაბიჯი ჩაატარე თქვენა და. აუქციონში ვიღეთ მონაწილეობა. განსხვავებით. ამით საზოგადოებას ახსენებთ თქვენ, არა თუ ვახსენებთ კონკრეტული კაპიკებში იყიდება. არა, კაპიკებში ხურდავდება. აი კარგი, იმას თავში რაც ახსენეთ, გასაგებია, არ შევიდეთ იმ დასკვნაში, რომ ნაციონალური მოძრაობა ეხა დაუშვათ გასაგებია ყველა ხელისუფლება ან ყველას ან მოწონს, ან არ მოწონს, ან ესეა, ხო? მაგრამ თქვენ პირადად მე ხო არ ვიცი ვისთან გქონდათ პრეტენზია 95% დარწმუნებული ვარ იმ ადამიანების მიმართ, ვისი მიმართაც არ იყავით განწყობილი, კეთილგანწყობილნი, დღეს არიან, აი ზოგი RMG-ში, ზოგი ქართულ ოცნებაში, ზოგი სადღაც სხვა რაღაცა პარტიებში. წარმოიდგინეთ ეხა და მე ყველაზე მეტად გული რაზე მტკივა, ესე და რაზე არ დაგიმალა თუ და ბრაზდები და მაგრამ ამავე დროს მეტი მოტივაცია მეძლევა. ხალხი პროფესიული ჯგუფები მოყავს მხედველობაში განსაკუთრებით, წყალპირში წყალჩაგუბებულია. არ არის ესენი როგორ არა, წარმოიდგინეთ, ეხლა გინახავთ ბატონო დავით, მთელი აჭარა, მთელი გურია გადაითხარა. შაორის მიმდებარე ტერიტორია 20000 ხეზია მოჭრილი ისა დადგენილება უფლება. ნიკა, ახლა ჩვენთან იჯდა რუსიკო იმაში დღის გადაცემაში. აი როგორი ფანი არის, ნაღდი მწვანეა რა, მე მაგას ვიცნობ. არა, ერთეულების გამოკლებით ხვას არ იგებს არა. რა. არ ვიცი. დღეს გამოვიდა და თქვა მაგამ. არა, მწვანეთა მოძრაობიდან არის. იცი რა არის, ჭკვიანი ქალია, ესეთი განათლებული ქალი, იშვიათი არის და უყურე ეგ ამან 12 საათის შემდეგ გავიმეორებ. რა თქვა, იცი, ისე ჭკვიანურად არისო დოკუმენტები შედგენილიო, ვერ მოედავებიო. აი იმ ხეების გადატანაზე რო ამბობ შენ. არა, ერთ წამს. აქ ჩაფლავებული რატო აქვთ, იცი? ვერც წარმოიდგენენ, რომ ვინმე დაუთვლიდა იმ 16 ჰექტარის წუთუცურად ყიდვას. აი ეგ არის, იცი, ამათი ბრალია, ამათი ადმინისტრაციას ფეხებზე. კი ბატონო, ეს გუშინ ვერ გათვალეს, ამიტომ ნიღაბი ჩამოექცნა. ძალიან კარგია მეთქი. წინ არის არაერთი სკანდალური ფაქტი, რომელიც გამჟღავნდება იურიდიულად შეგეძლებათ ქონების მათვისგან დოკუმენტების მოპოვება. რა თქმა უნდა, ჩვენ ეხლა მოვიპოვეთ შესაძლებლობა, რომ დამატებითი დოკუმენტები, რომელსაც გუშინ ვერ მოვიპოვებდით, ხვალ მოვიპოვოთ. და ეხლა ამაზეც უკვე ვერ გაბედა, ყველა პროცესი იქნება გამჭვირვალე. აი ძალიან კარგი. ყველა პროცესი იქნება გამჭვირვალე. მე ასევე გამიხარდება ნიკა, რომ დაადგინოთ ვინა ეს ტროიცკი, რა ბიზნესი აქვს, რეალურად ვინ არის იქა კიდევ იქ მე როგორც ვიცი ერთი 6-7 კაცი არის სადღაც მარშალის თუ რაღაცის კუნძულებზეა გაფორმებული. საერთოდ რევოლუცია მოსა, ხო, ოფშორში არის ესა და ოფშორული კომპანიები არის და მიდი გაიგეთ ეხლა რომელი არის უჩა მამაცაშვილის, რომელი არის უტაბი ივანიშვილის, რომელი არის ბერა ივანიშვილის და რომელი არის ბიძინა ივანიშვილის, მაგრამ ამ ქვეყანაში რომელი სადაც ფეთქდება ის, რაც არასოდეს არ აფეთქებულა და საიდანაც მილიარდი, ასე ვთქვათ, გამოიმუშავება წლის განმავლობაში. პრაქტიკულად, ხო, თითქმის მილიარდი წლის განმავლობაში. ეხლა თქვენ გინდათ მე მითხრათ, რომ დათო აქუბარდიას ბიძაშვილი არის აქ გარეული? არა, ერთი ჯული არა. მე რა თქმა უნდა, არის თავიდან ბოლომდე. ნიკა, ქვეყანა იზარცვება. აი ეხლა დაიწყო ის პროცესი, რომელიც აღარ შერჩერდება. პროცესი, რომელიც გულისხმობს მაქსიმალურ გამჭვირვალობას, რომელიც გულისხმობს ძიახაც ცხრიდან ძმრად დენას ბიძინა ივანიშვილისთვისაც და საჯარო გამოტანას ყველა იმ ინფორმაციისა, რომელიც გუშინ იყო დამალული. შენ მთავარს დაუკვირდელი. ნიკა, ნიკა, მასხვევინე რა ერთ წამს 15 000-ად ყიდულობდნენ და რეალური ფასი დააფიქსირდა 5 მილიონი და მეტი ძლევს, იცი ის ადგილი. ის პოლიგონად ჭირდებოდათ, იქ მერე სვალკა უნდა გაეკეთებინა და სხვა ისინი კარიერებიდან იმიტომ რომ თავგასულები არიან ბატონო. გარდა იმისა, და აღმასრულებელი ხელისუფლება, ბატონი ქუმსიშვილი. ქუმსიშვილი არის ეს ადამიანი, ვინც აძალებდა მაშინ, ერთ-ერთი ადამიანი იყო, ვინც ახორციელებდა ზეწოლას მაშინდელ კულტურის მინისტრ იმან, რომელმაც არ მოაწერა ხელი. გურამს, ხო, გუშინ ამ ადამიანმა, ხო, დიახ, ამ ადამიანმა და თუმცა სხვათა შორის მართლაც დასაფასებელია ბატონი დოდიშალიას ის აქციელი და მე დარწმუნებული ვარ ეხლა ამ დღეებში, როდესაც აკვირდება მოვლენებს, წესი და რიგით მე დარწმუნებული ვარ, უფრო სწორედ, კიდევ ერთხელ დარწმუნდა რომ სწორი გააკეთა, არ მოაწერა დანაშაულებრივ და დოკუმენტს ხელი, განსხვავებით გიორგაძეს ეხლა რითი გამოირჩევა ბატონი კულტურის მინისტრი ამჟამინდელი 4 წლის განმავლობაში თითქმის ეს და მგონი ბატონი ქალბატონი წულუკიანია შეუცვლელი, დანარჩენი სამჯერ ოთხჯერ შეიცვალნენ. იმიტომ რომ არა ისეთი საჩუქარი გაუკეთა ბატონ ივანიშვილს, ხელსაც ვერ არასოდეს არ მოკიდებს, მაგრამ ხელს მოკიდებენ აუცილებლად და კითხვებსაც დაუსმევენ და პასუხებსაც მიიღებენ. მომდევნო ხელისუფლების ფარგლებში დიახაც ვალდებულება იქნება მომდევნო ნებისმიერი ხელისუფლების, რომ ეს საქმე გამოიძიოს ძალიან მალე. ან ბატონი ასე ღებრიშვილი, რომელიც ეხლა ურცხვად გეუბნება, მინისტრი რო იყო, შინაგან საქმეთა მინისტრი და კაცი შუაგულს თბილისიდან რო აორთქლდა და 100 კამერა რო თურმე იმ 5 წუთის მონაკვეთში პერიოდში ყველა რო წაშლილი ყოფილა. ეხლა ამაზე პასუხი ვინ უნდა აგოს? მე უნდა ვაგოთ თუ თქვენ უნდა აგოთ? და ამ ხალხს რატომ მიაჩნია რომ მუდმივად იქნებიან ხელისუფლებაში? არ არის გამოცდილება წარსულის, იმისი კიდევ რო თუ წავალ ნებისმიერ სხვა ხელისუფლების, ნებისმიერ სხვა ქვეყნის არამდგრადი ღირებულება ხშირად ვამბობ ბოლო დღეებში. ხარ ხელისუფლებაში და არ ხარ, ჩემო ბატონო, ხარ მდიდარი და არ ხარ. ყველა მილიონი არ უნდა მოვატანიოთ უკან ბატონ ივანიშვილს. რევოლუციონერი ხარ. არა, ერთვარად რო წაიღო პუშკინის სკვერი და მწვანე კუნცხი რომ ითვისა და ბიუჯეტში არაფერი არ შეიტანა და იქიდან ეხა ასობით რაღაცა 1000 დოლარს, ევროს, მილიონს და ათობით მილიონს იშოვის. ამას ეხა არავინ არ მოთხოვს უკან, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს. ეს ყველაფერი აუცილებლად ჩამოერთმევა. დიახაც, გუშინდელი დღე არის საილუსტრაციო მაგალითი. აი ეხა რასაც მე ვლაპარაკობდი, წარმოიდგინეთ, ვიღაცისთვის იქნებოდა ჰიპოთეტური, იცით რა, ბიძინა ივანიშვილმა ის მოიპარა, ღირდა 100 მილიონი, წაიღო ერთვარად და მაგალითი მოყავს, კონკრეტული თვალსაჩინო. აგერ ბატონო 15,000 ლარად აპირებდა, წაიღო 16 ჰექტარი ტყე და 5 მილიონამდე გიჟივით ივაჭრა. წარმოიდგინეთ, უღირდა. რა, უღირდათ, უღირდა. და ის არ დაგავიწყდეთ, რომ ეს 10 წლიანი იჯარა, წელიწადში უნდა გადაიხადო 5 მილიონი. 50 მილიონი. ესე არა, მაგარიც თუ გაუკისიათ. ამიტომ უახლოეს დღეებში მე შემიძლია დავაანონსო არაერთი ძალიან სკანდალური დოკუმენტი გასაჯაროვდება, რომელიც ნათელს მოფენს რა არის RMG კომპანია და რას აკეთებენ. უსაფრთხოების სამსახური ყავთ ბატონო დავით RMG კომპანიას, რომელსაც ყველაფერი უსაფრთხოების გარდა, რეალურად სულ ყველაფერი ესა და ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც გამოთქვამდა პროტესტს დმანისსა და ბოლნისში აქციაზე გამოვიდოდა, მერე ეს ადამიანები საკუთარი, დიახ, ვალდებულება როგორც ჩანს მათი, აკეთებენ შავ სამუშაოს, მიაკითხავდნენ და ასე ვთქვათ, მუქარანარევი ტექსტებით აფრთხილებდნენ, რომ მეორე დღეს აღარ გასულიყვნენ აქციაზე. ტანძია, სოფელ ტანძიაში, იქ დმანისის რайონში, დმანისის რაიონში ეხლა ერთი კვირის წინ აქცია გაიმართა და ჩავედით იქ. და იყო მოსახლეობა გამოსული, შეწუხებული, ვინაიდან წინა ღამით ააფეთქეს ბუთქებს. აი ეს სახლში არიან, ვინ რას ბუთქავს წარმოდგენა არა. კაი ქართველები ცხოვრობენ იმ სოფელში. იმ ღამეს ორ ოჯახს, დიახაც, რომელთაგან ერთ-ერთი უახლოეს დღეებში ასევე შესაძლებელია ხვალზე გააკეთებს შესაბამის განცხადებას და თქვენც მოისმენთ. დიახაც კონკრეტული ადამიანები დაადგნენ სახლში. კონკრეტული დიახაც არათუ ესტუმრნენ მაპატიეთ ამ ჟარგონისთვის და სლენგისთვის დაადგნენ დიახაც ოთხი ადამიანი, რომელიც საუბარს უმართავს ოჯახს სახლში, სადაც ერთი სიმსივნით დაავადებულია უკვე. და ეუბნებიან, რომ ოპოზიციური პარტია არ გამოხვიდეთ, გითხარით, ჩვენ მოგიგვარებთ, ასე და ასე შემდეგ. და შეჩვეულნი არიან. ეს კომფორტის ზონა მათ ჰქონდათ ვაღიაროთ. ეხა ბოლნისსა და დმანისს ჩვენ არც ერთი დღე უყურადღებოდ არ მივატოვებთ. იმ ხალხს სჭირდება მხარდაჭერა, რა თქმა უნდა და რამდენიმე პოლიტიკური ეხა ქალბატონი ირმა ინაშვილი ეხა ნათლად ბაპატი ნათლად კიდევ წარმოჩინდა, რომ თავიდან ბოლომდე არის ქართული ოცნების პროექტი ხალხო. ყველა პრაქტიკულად ოპოზიციური პარტია არის იქ, სადაც ვართ და ქართული ოცნება და რასაც ამბობს ქართული ოცნება, იგივეს ამბობს ქალბატონი ინაშვილი. როდის თუ არა ეხლა უნდა დაუდგეთ ამ ხალხს გვერდით, თორე წინასაარჩევნოდ ყველას აქვს სურვილი და ეპრანჭებიან და რა ქვია გრაციოზული სვლებით ცდილობენ მიხრა-მოხრით მოაწონონ ამომრჩეველები, იცი? და ამ პატრიოტთა ალიანსზე ყველამ გავიგოთ ერთხელ და სამუდამოდ ვინ არიან წარმოუდგენელი ბორჯომში რაც მოხდა ხო იცით? აბა საშინელება. ეხლა იცი გადარჩევა უნდა. 11 დეპუტატი ყავს პატრიოტთა ალიანსს. შენ რო ჩახვედი 11 დეპუტატი პატრიოტთა ალიანსს ირმა ინაშვილი თავიდან ბოლომდე პირველივე დღიდანვე აძალებდა, აიძულებდა რომ ხელფასების მატებისთვის მიეცათ ხმა. ეს ბიჭები იქ დადგნენ მედგრად არ გააკეთეს და დღეს მოახერხა ამ ქალბატონმა ინაშვილმა და ორი ამ 11-დან აიძულა. ეს არის ეხა ოპოზიცია. ნაკიდი ყავთ ბატონო დავით. მაგრამ ერთ წამს ყველაზე მაცვალე კაცო ხო ნიკა იცი რომ მონოპოლისტი ხარ სუფთა. გიხსნი შენ რო იქ ჩახვედი იმ შენი იმ ხმაურით აღმოაჩენინე ქართულ ხალხს იქ გამგეობის თავმჯდომარე. საკრებულოს თავმჯდომარე ხო? გენიალურად საინტერესო ადამიანია, იცი? აი ესეთი ადამიანები. წარმოიდგინეთ იქ ეხა ბორჯომში რა ხდებოდა. მაპატიე რა, დღეს ეხლა იმაზე ტელეპირველზე უყურებდი საკრებულოს ერთ-ერთ წევრს და ისიც იგივე ტონით საუბრობდა, როგორც შენ. აი იმ ბიჭისგან დიდი ვიღაცა გამოვა, იცი? არიან ქვედა დონეებზე წესიერი და პატიოსანი ხალხი. ამას უნდა იყოს დაყრდნობილი საქართველოს ესენი არიან არათუ კერძო კომპანიების მეშვეობით, ბატონო დავით, კერძო კომპანიების მეშვეობით ფულს იპარავენ. ჯერ ეროვნულ სიმდიდრეს იგდებენ ხელში და მერე იქიდე გამიმუშავებენ. აგერ, აი ჩვენ სპეციალურად ამოვიწერე, არ შემეშალოს უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში მარტო ადმინისტრაციული ხარჯი 685 მილიონით გაზარდეს. აი არ ბატონო. და იმაში მიაქვთ ეს ფული. 7 მილიონ ნახევარი რო აქვთ ბიუჯეტი, მაგალითად წალენჯიხაში 5 მილიონ ნახევარს ხარჯავენ ხელფასებში, საწვავში, ადმინისტრაციულ ხარჯში, სხვა სხვა ხარჯებში და 2 მილიონს ხარჯავენ წალენჯიხელებში. 64 მუნიციპალიტეტი ხო არის თბილისის ჩათვლით. 63-ში არის ქართული ოცნება წამოწოლილი იქ შეზლონგზე და აი კომფორტს არ დისკომფორტს არ ვუქმნიდით აქამდე ჩვენ, იმიტომ რომ ნუ ყოველ დღე სხვადასხვა ასე გამოწვევები იყო და დიახაც ადგილებზე ბატონო დავით, ადგილებზე ჩავალ. ყველა მერისა და გამგებლის კარებს შევაღებთ, სადაც ხელს ჩაგვივარდა დოკუმენტი, რომ ისინი არიან გარეული კორუფციულ სქემებში. მაპატიე, აი ეს ისა საკრებულოს თავმჯდომარეს, აი დიდი სიამოვნებით მოგიწევთ. არა, ეხა ხდება, წარმოიდგინე, იმპიჩმენტი მოითხოვის, ხო იცით? ვიცი, გადაყენება უნდათ ორ დღეში. ამ ადამიანს ამას ვერ გააკეთებ და იმაინაშვილის გარდა. გარეშე. ისეთი მებრძოლი ბიჭი გამოჩნდა დღესა ვიფიქრე, ეგეთები თუ ყავს საქართველოში კიდევ მეთქი, ესეთები. არა და რასთან გვაქვს საქმე, ადამიანი ეუბნება რომ მოიმატეთ, არ მოიმატოთ ხელფასი, აი რატო უწყობენ იმ არ მოიმატოთ ხელფასი 800 ლარით და მოიმატეთ 300 ლარით. ამას ეუბნება. 2 მილიონი გადაურჩიეს. ის მე გადახარშეს, რომ ბორჯომში ქართულმა ოცნებამ არჩევნები წააგო, წარმოიდგინეთ. და რაც უფრო მეტ ესეთ სისულელეს გააკეთებენ პირდაპირ გეუბნებით, მით უფრო მალე წახვალთ ბატონებო, მალე წახვალთ, ზოგი სახლებში წახვალთ და ზოგი არ ვიცი სად წახვალთ. ეხლა პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ იმას რასაც თქვენ აკეთებთ, ის რაც თქვენ ბორჯომში ჩაიდინეთ 10 ეხლა წარმოიდგინეთ, აქ რო შემოვარდნენ ეხლა პირდაპირ ეთერში 30 გავეშებული ადამიანი და ჩვენ ორნი ეხლა რომ ვიგერიებდეთ რაღაც მთელი ქვეყანა პოლიციის თანამშრომელი რო არ მოვიდეს. ვიცი მაშინ გაზი პოლიციის ერთი თანამშრომელი რო არ მოვიდეს 10 საათის განმავლობაში. კითხვა დაიბადება რომ იქნებ ვერ გაიგესო? იყო ეს მოლაპარაკება რომ იქ უნდა მისულიყო 600-700 ასე ვთქვათ, აქტივისტი ქართული ოცნების და ქართული ოცნების დეპუტაცია პირველად მივიდა, ბოიკოტს უცხადებდა ხალხო. ბოიკოტს უცხადებდა ხელისუფლება. მერე აქცია გამართეს, მიტინგი. და იძახეს, რომ ძირს ნაციონალური მოძრაობა ამ ხალხს, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფას აყენებდნენ იქ და ოპოზიციურ დეპუტატებს. ხო? წარმოიდგინეთ, ხელისუფლებაში მყოფი ძალა და 10 საათის განმავლობაში წინა დღით პოლიციის ერთი თანამშრომელი არ ყოფილა და ეხლა პოლიციის თანამშრომელმა დამირეკა გუშინ და მეუბნება ბატონო ნიკაო, ბორჯომის პოლიციის უფროსი მოადგილე გაწუხებთ, გამოკითხვა გვინდა თქვენიო და ნუ ეხლა ამ მე ვთქვა 10 საათის განმავლობაში ეხლა რო ჩავალ ეს უნდა უთქო სად იყავით? კი ბატონო, ჩავალ გავესაუბრეთ, მაგრამ ეს შეგეთავაზება. გეგმაში იყო ის, რომ უნდა გაეტეხათ. ტყვედ აიყვანეს, სამოთახში გამოკეტეს ლეიბორისტული პარტიის წევრის, მაგარი ადამიანის, გიორგი გიუვაშვილი, რომელიც იბრძვის მართლაც სხვა ბიჭებთან ერთად იქ ვინც არიან, ხო? 20 კაცი გაუსწორდა ფიზიკურად და თითქოს სახელმწიფო არ არის და ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა პარლამენტის დეპუტატი ქვია თუ რა ქვია, რა მნიშვნელობა აქვს, ჩადიხარ, ამდენი კამერა არის. ბაკურიანის ვიღაცა კორუმპირებული გამგებელი, რომელიც აღმოჩნდა. იყო, კაცო, ეს უფრო თქვენ რა გონიათ, რატო ჩაიდინა, მე ვთქვი ერთ ეთერში. განგება გააკეთა, იმიტომ რომ თვლიან, რომ ეხლა ვინც ხმავ, ეხლა მე პრობლემა ვარ ეხლა, რა თქმა უნდა, მათთვის და ჩემი ყველა მეგობარი და ჩვენი პარტია ნაციონალური მოძრაობა და სხვა აქტიური პოლიტიკური პარტიებიც, ვინც რეალური ოპოზიციური პარტია. პრობლემაა ბიძინა ივანიშვილისთვის, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა მთავარი ვერ მოახერხა, რამდენიმე კომპონენტი ვერ შეასრულა იმ გეგმაში, რაც ქონდა გაწერილი და ეხლა უკვე უბუყბუყდება ეს პრობლემები, რომელიც გუშინ არ ჩანდა. და ეს ზამბარა იჭიმება, იჭიმება, იჭიმება და ისე მოხვდება ტკინეულად ივანიშვილს ცხვირში, როგორც დაგიბარებიათ, იმიტომ რომ ქართველი ადამიანის ბუნებაა ის რაღაცა ეტაპამდე ითმეს, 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 შედით ხალხო ბოლნისის ვაგრაულ ბაზარში შევედით ის ბუკლეტების დასარიგებლად კვლევითი ორგანიზაციის ყველაზე მდიდარი მხარე იყო დმანისი, ბოლნისი 70-იანი წლების ბოლნისის აგრაულ ბაზარში შევედით. შიმშილობენ იქ. პოლიტიკოსები და ხუთჯერ მეტნი ვიყავით, ვიდრე იყვნენ მოვაჭრეები. ეგრეა. სხვა შორის რა საუბრობ? ბაზარში იდგა მაქსიმუმ 15 მოვაჭრე. ნიკა, ბოდიში რა 88 წელს ვიყავი იმაში, დუშეთის ბაზარში. მთელი თბილისი მანქანებით დადიოდა დუშეთის ბაზარში. ეხლა მზეს ვერ იყიდი, ხო? დუშეთში საერთოდ ის მხარე საერთოდ განადგურდა. აი მე მახსოვს მეთქი რა, აი ბოლნისი და დმანისი. დმანისში იყო 2600 ქვის საამქრო. იცი 200-300 მილიონი შედიოდა იქ. ეხლა სულ დარბეულია ყველაფერი, არაფერი არა, ინდუსტრიული ცენტრი იყო იქა. მე არ ვიცი ახლა იცი ეს ალავერდის იმაზე რა ქვია ვერცხლის საბადო, ისიც საქართველოს ტერიტორია იყო 21 წელს აგვართვეს. ვერცხლის საბადო იყო და ერეკლე მეფის დროს 10,000 კაცი მუშაობდა. აი ეს ოქროს საბადო ეხლა აქ რაც არის, ეს ოქროს აქ თავისი ისა ნიშანი, აი ნებისმიერი ოქროს ნივთის ქიმიური შემოწმებით დგინდება რომელი საბადოდანაა მოპოვებული. ეგვიპტეში რომელიღაცა ნაკეთობა იპოვეს მუმიებთან და იქ ეს ინგლისელებმა შეისწავლეს და აქაური ოქროთი არის ის ნაკეთები. მტკვარ-არაქსის ცივილიზაცია თუ იცი შენ, აი მისი ოქროს ნიმუშები მუზეუმში დევს, აი ამ ოქროთი არის გაკეთებული. აი ქართული ცივილიზაცია, აი აქ ყალიბდებოდა, იცით, რომელ ცივილიზაციაზე ვსაუბრობთ? ადამიან, აი სამწუხაროდ ძარცვავენ, ძარცვა ძალიან აკადემიურად ჟღერს. რბილი სიტყვა. ძალიან აკადემიურად ჟღერს. რას ძარცვავენ ხალხი? იცით რა შესაძლოა? ამათმა იციან რომ ანუ საშობარზე მოსულებს რატო ვეძახი? იციან რომ ამათი მოტივაცია ის კი არ არის რომ რაღაცა დაუტოვონ მომდევნო თაობებს, რაღაცა ააშენონ და მერე შვილიშვილებთან ერთად რომ მოუწევთ იმ ადგილზე მისვლა ისევ იამაყონ რომ აი ჩემ დროს აქეთ და მე წვლილი მაქვს შეტანილი. არა, რაც შეიძლება მეტი ფული იშოვონ ხალხნო. და ამ დროს დაწყებული ხა კრიმინალური პოლიციის რიგით თანამშრომლებს ხელფასი აქ 800 ლარი და არ მოუმატიათ არც ერთი თეთრი და მერე თხოვენ რომ მიდი და ზდიე კრიმინალსო. მოტივაციასაც უკლავენ საერთოდ ადამიანებს და თვითონ შოულობენ მილიონებს და პენსიონერს 6 წლის განმავლობაში ხალხნო მილიარდერმა ხელისუფლებამ 6 წლის განმავლობაში 30 ლარით მეტი პენსია რო ვერ გაზარდა და სამაგიეროდ 700 მილიონით მარტო ადმინისტრაციულ ხარჯს რო ზრდის. მარტო სამინისტროებში 16000 საჯარო მოხელით მეტი როა და მილიარდს რო გამოიმუშავებს იმაში. ამას რა თქმა უნდა უკან მოვატანიებთ ბატონო დავით და მერე ეხა მე არ ხარ მემარცხენე და როგორ მოვატანინებ? ბატონ ივანიშვილს? აი ივანიშვილს. ბატონ ივანიშვილს დიახაც მის ხალხს ყველაფრის მოტანა მოუწევს უკან ჩამოტანა. ეს შეგეკითხები მაშინ ახლა დრო აღარ 2.5 მილიარდი დოლარი გაიტანა აქედან ბენდუქიძემ და ბელგიის ბანკებში. არ ვინ არა მაგაში ეხა მართლა ცვალებულ ადამიანი ვინც საუბრობდი არ მინდა ეხა სახე და გვარი სხვათა შორის კალაპოტი გაყიდაო ხალხო ინვესტორს მე კალაპოტიო. მდინარეს ყიდი და რა სეირნობა ცხოველება რა შემოიტანა ადამიანი მაშინ შემოვიდა გაუდაბნოებულ ასე ვთქვათ სივრცეში და მართლაც თავისი გეთანხმებით ადამიანია ჩემი პოზიცია დავაფიქსირე და არის უდიდესი ლაქა ნაციონალური მოძრაობის. დიახ, რა თუნდა ამას უდიდესი ლაქა არის და მეამაყება და ვარ ამაყი ჩემ ყველა მეგობართან ერთად, ამიტომ არის განახლებული ნაციონალური მოძრაობა ის რაც არის. რა თქმა უნდა რევოლუციური ხელისუფლება იყო და შემოიპარნენ არაერთი ვიგინდარა. შემოიპარა და ამ ადამიანებსაც რა თქმა უნდა, მარტო ამ ხელისუფლების პირობებში კი არა, ვისაც აქვს ხელი წაცდენილი და რომელი ხელისუფლების წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, შემდეგი ხელისუფლების ვალდებულება იქნება ყველაფერი ხალხს. აი, ჩემო ნიკა, მე კეზერაშვილი იქნება ეს თუ ივანიშვილი, რა მნიშვნელობა აქვს? მადლობა ამ საუბრის, უბრალოდ მე მინდა და იმატო არ ვიცი ეხლა ნაციონალური მოძრაობა არასოდეს არ იყო მემარცხენე ძალა, არასოდეს არ იყავი თქვენ მემარცხენეზე კი არ შემთხვევაში ბატონო დავით, ეხლა ხვალ რო ჩავბრძანდეთ, უბრალოდ ადამიანი აი მართლა გეუბნებით, მავედრებელი თვალებით გიყურებენ, იმიტომ რომ რა ქნას იმ ქალბატონმაციალამ მაგალითად, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა ბოლნისიდან გადაცხოვდეს. ვიღაცა ბატონ გიორგის აქვს ბინა დაუშვათ მუხიანში და გადმოცხოვრდება და შავ ათაში ერთხელ. მუშები ყავთ დამონებული რისი ჩამოყავთ 300 ადამ დასაქმებული ყავს ეძახი და გახსოვთ ერთხელ აქცია მოაწყობიეს პარლამენტთან ძალდატანებით ჩამოიყვანეს. იზოლებით წაწლებია ბა. და ეს ერთი მაგალითი მომყავს ხშირად ეხა რუსთაველის გამზირი რო იყიდოს ეხა ხვალ ბიძინა ივანიშვილმა მთელი რუსთაველის გამზირი და იქ რო ჩაიდგას 20-25 კორპუსი საცხოვრებელი და რო თქვას რომ 10,000 კაცს დავასაქმებო, ესე იგი ტაში უნდა უკრათ? ნეტავი შენობა იყიდოს კაცო, ეს უბანი კაი უბანია და გვეშველება. ნიკა, ყოველ შემთხვევაში მე აი პატიოსნად გეუბნები, მე ცოტა ეჭვი მეპარება რომ არც ნაცები და არც ხოცები არ უშველით იმას. თუ კი გამოჩნდება მემარცხენე ძალა დმანის, ბოლნის, აი იმას რა ქვია, აი რა არის ეს სერიოზულად გეუბნები. მაგ ოქროს საბადოს ნაციონალიზაცია ადრე თუ გვიან მოხდება და მე გამიხარდება ამას შეგნებულად არ ვდაუთ ეხლა, მაგრამ ხვალ არის გადასარჩენი ეს ხალხი მე მართლა მიხარია გადასარჩენია პირდაპირ გაგებით და მაცალე კაცო იდეოლოგიური შეჯიბრი მერე გავამართლებ. მერე ისა ვიკამათოთ, მაგრამ კარგი საქმე გამოგივიდა თქვენ და უნებურად ამ 14 პარტიას. კარგი საქმე გააკეთეთ, რომ ამოატივტივეთ. არა, მარტივად გამოვაჩენ, რამდენმა ჩამოიხსნა ნიღაბი. აი საბოლოოდ გაშიშვდა. ბატონი ივანიშვილის ხელისუფლება თავად, ქალბატონი იმაინაშვილის პარტია, ნუ ხო საერთოდ ეხლა აი ბოლომდე აი გადაღვარე წყალი საერთოდ. პარტიას სხვა შორის რაიმე განცხადებას თუ გამოჩნდა რომ არა ოპოზიციის ნიშანწყალიც კი არ შეიმჩნევა ამ პატრიოტთა ალიანსში სამწუხაროდ. რას იზამს? მაგრამ ნუ ხედავთ რა ეხლა მე ვერ დამაჯერებთ ეხლა დღემდე იცით რა ვითარებაა ამ ადამიანმა თავიდანვე როგორ ჩემი ინფორმაციით დღემდე 150 თუ 160 ადამიანს უხდის ხელფასს ხო ბატონ ივანიშვილი. დღემდე ქართულ ბანკში 160 რაც ვიტყვი ანუ საზოგადოებრივ ედროს აქტიურ ადამიანებს. აჰა. მე ვერ დამარწმუნებს ვერავინ რომ ისინი უყურებენ დღევანდელ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ცხოვრებას, საზოგადოებრივ ცხოვრებას, აკვირდებიან მიმდინარე პროცესებს და ყველაფერი და პროტესტი არ პროტესტის გამოთქმის სურვილი არ უჩნდებათ, როდესაც გუშინ წინ ანუ 2011 წლამდე სახურავი კრამიტით რატო გადახურეთო და წითელი რატო არისო და შავი რატო არის ამაზე ხმას იმაღლებდნენ და დღეს სად არის და ასე დააბეჭავა ვიღაცა მოისყიდა ვიღაცა დააშინა დიახაც ჩვენ იქ მეგობრები ეს ადამიანები ვინც ვართ ერთობაში შესულები დღეს ამ საკითხის გარშემო საყდრისის კომიტეტის წევრები ძალიან მაგარი ადამიანები დიახაც სამწუხაროდ არ და ბიძინა ივანიშვილს სამწუხაროდ არ დავემორჩილეთ მათ დიქტატს და პირიქით აქეთ უკვე ვკარნახობთ ჩვენ ნიკა რევოლუციური რაღაცა მოხდა გუშინ კაცო გუშინ თქვენ აი ჩამოუნგრიეთ ისინი ალაყაფები აი ამ იმას ოლიგარქიულ და ტუტუცურ მართვას ქვეყნისას. კიდე ერთხელ გიფიქსირებთ ხალხო ვამთავრებთ ნიკა. და იცით რა ყველაფერზე ფასები გაზარდა ამ აი გიждდები ხალხო 6 წლის განმავლობაში აი რამეზე ფასი თუ აწერია რომ ღირს 20 ლარი აი ყველაფერზე ნომინალურად რაღაცა ფასია მიკრული. ყველაფერი გაიზარდა ყველა კომუნალური გადასახადი ცხოვრების სტანდარტი გაძვირდა 30-40%-ით. ყველაფერი და ერთადერთი რამე იმატებს ქვეყანაში და ხელფასი მარტო. ხელფასი და მიტინგებს აწყობენ ხალხო. ხელისუფლება აწყობს მიტინგს რომ მომეცით მეტი ხელფასი. ოპოზიციონები არა, მერე თავში ურტყამენ, მერე პოლიციაც არ მიდის. აი ეს ვითარება გვაქვს. ცუდი ვითარება. პენსიონერს მედიკამენტის ანუ ის ელემენტარული ვერ გაუზარდა. 5 ლარითაც ვეღარ გაზრდა და წელს ნიკა გითავდება საერთოდ არ გაზრდიან. რატო არ გაზრდიან იცით? როდის გაზრდიან იცით? როდესაც ხშირად ვიქნებით არა Facebook აქტივისტები და ვიქნებით არა მხოლოდ ასე სამზარეულოში ბრინჯაყავაზე, არამედ ვიქნებით იქ სადაც საჭიროა, ხალხის გვერდით, იქ სადაც მათ ყველაზე მეტად უჭირთ. გამიხარდა ნიკა მეთქი და არ მამცლი დამთავრებას ეთერისა. აი 14 პარტიამ რო გააკეთეთ ეს აქცია, ეს გრანდიოზი, დამიჯერე, აი მსოფლიო ანალებში შევა, რომ ესე ვთქვა ტენდერი მოუგეთ ვიღაცა ტროიცკის, მე ვიცი რომ პუტინის გარემოც ის საბადო და თუ მაგათ ესე აუტუტეთ, აღარ ვალაპარაკ, გამაცადე რა ნიკა რა. ბიძინა ივანიშვილის ვარ, საიდან იცოდა თქვენ საერთოდ პუტინამდე მიხვიდით. გასაგებია ბიძინა ეჭვი არ მეპარება. შეიძლება გადაბმულები იყვნენ, მაგრამ ფახს გევნები ნიკა, კარგი რაღაცა მოხდა. აი 14 პარტია ოქროს ასოებით შეხვათ ამ დღევანდელ ისტორიაში, იმიტომ რომ მართლა პირველი სერიოზული წკიპორტი კოლონიალური ჩაგვრაა საქართველოში. ეხლა გვაქვს 45 მნიშვნელოვანი დღე. და აი ეს 45 დღეში თქვენ თუ სენსაციურ მასალებს ამოაყირებთ, ნებისმიერი ეთერი გაგიშუქებ და მახარებს, რომ 14 პარტიამ გააჭედეთ აი ამ ოქროს ბანდიტური ძარცვის, ესე ვთქვათ, პერიპეტიები. მადლობა რომ გვესტუმრეთ. ნაცმოძრაობის ლიდერთაგანი გახლავთ ნიკა მელია. რაღაცა ისე იმად გეძახიან ხოლმე ნიკანდრო. ნიკა მელია. არა არა ესე რომ თქვა. აი ვიღაცის გვარი, როგორც კი დიახაც, ნუ როგორც კი ოპონენტები დაიწყებენ, ანუ ნიკა მელია, ნიკა მელია, ხო როგორც პასპორტი დიახაც ვარ ნიკანორი და როგორც კი უკვე მომართავენ ნიკანორით, ვხვდები რომ სწორ გზაზე ვდგევარ. ხო, მეც ვხვდები რომ სწორ გზაზე ვდგევარ, იმიტომ რომ სხვა შორის. გამით ცდილობენ რა დამაკნინონ, გასაგებია, ნიკა, გამიშ, ყოველ შემთხვევაში კარგი საქმე გაკეთდა ეხლა, ისტორიული საქმე გაკეთდა. დამიჯერე, გუშინაც ეს კორპორატიული დირექტორის მოადგილე გამოდიოდა. ბიჭო. გამოდიოდა, არა, ეს ბატონი ნიკა, გაგიჟდებოდნენ კი არა, მათ იციან. ჩვენ ეხლა წვდომა გაგვიჩნდა იმ მასალებთან, რაზეც არ გვქონდა გუშინ. მაგათი აქციები ისე დაეცემა, არ ვიცი ეს ტროიცკის უკან ვინ რადგან მე ვიცი რომ ეგ საქმე შეიძლება ისე განვითარდეს, გეუბნები, უბრალოდ ამათვე მოუწიოთ რამოდენიმე ადამიანი. მაგალითად, აი კობა მენაბდიშვილი რო ვახსენე, კარიერების, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი, საწარმოოს დირექტორი. მე არ გამოვრიცხავ, რომ უახლოეს მომავალში ამ ადამიანის წინააღმდეგ თავად მოუწიოთ იმდენად წონადი საუთები ყველაზე ცუდი იქნება თუ ანაკლიის იმისი, რა ქვია, ახალგაზრდული მოძრაობის ბანაკის უფროსად არ დანიშნონ მაკ ტიბე. მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხარ, მე კიდევ ერთხელ კი სუსში მუშაობდა, სუსიდან გადმოიყვანეს. აი ეს არ ეგერეა ყველგან. შეიძლება ხელშესახებიც იყოს ეს, ასე ვთქვათ, ჩემი მორალური უპირატესობა ჩვენი ყველა განხილვა ნაციონალური მოძრაობის. დიახაც, ეს ადამიანები, აი ეს ვიღაცა RMG-ში რო არიან, ეხლა გამოკვეხული და აქეთ რო არ უნდა ცხად, მიხარია ეს ადამიანები რო არიან, იქით ხარ ეს ისტორიის არასწორ მხარეს რო დგანან და მორალურად დიახაც თითქოს რო ცდილობენ რაღაცა უპირატესობა მოიპოვონ. იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, ხვალ რო ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მოვიდეს და საკენკი რო დაუყარო, სიამოვნებით გამოყვებიან, მაგრამ ისეც უნდა გავაკეთოთ, რომ ესეთი ადამიანები ხელისუფლებაში ვერასოდეს ვეღარ მოხვდნენ. არა ნიკა, გამოსწორება შეიძლება ამ ადამიანების, შეიძლება. არა, შეიძლება, მაგრამ ღირსე, იცით რა არის ბიძინა ივანიშვილის ყველაზე დიდი ასე დანაშაული? ღირსებაზე ათქმევია უარი ძალიან ბევრ ადამიანს. მე ვერ დავამიჯნავ განათლებული მეცნიერი ადამიანი, რომელიც ხელს აწერს საღტრისის აფეთქებაზე, იმიტომ რომ იქ მას ბიჭო, პურის ფული არ აქვთ მეცნიერებს, აი და მოუწერეს და დიდმა ვინც ასდუნებს, ის უფრო ცოდვილია, ვინც შეცდა იმაზე. მე მადლობა მინდა გითხრათ, კიდევ ერთხელ გეუბნები, 14 პარტიის თავმჯდომარე შენ ხარ და შენ გადარიე ეს ხალხი. მე მიხარია. ასე არ არის ნამდვილად ერთობა რო არა ის სინერგია. ეხლა მაპატიე რა, იქ შენ ჩანდი კაცო და რა ვქნა. ჩანდი ეხლა არა რო არა იგივე გიორგი ვაშაძე რო არა თავისუფალი დემოკრატები რო არა სხვა რამდენი კი ბატონო ეხლა ვიღაცა გიორგი აქტიური იყო, მე აქტიური ვიყავი, ნინო ბურჩულაძე აქტიური იყო, შეიძლება მეტად ვიდრე სხვები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რო არა ეს ერთობა და რო არა სინერგია. ერთობა რომ მოხდა, გამიხარდა მეთქი და ახლა კაცო მათქმევინე რა. კი, ყველაზე მთავარი ეს მოხდა, რომ ყველა პარტია წინააღმდეგია ამ ძარცვა გლეჯისა ქართველი წიაღისეულის. ირმა ინაშვილის გარდა. არა, ნუ ყველა პარტია რახან დავაზუსტ, შეიძლება გვიან შემოგვიერთო. მადლობა, მადლობა, ნიკა მელია გახდა ჩვენი სტუმარი.